მოგესალმებით ბავშვებო, მე ვარ ქეთი ხატიაშვილი და მზად ვარ გასწავლოთ სახლის პირობებში ვარჯიშები, რომელიც დაგეხმარებათ თან დაისვენოთ გაკვეთილებს შორის, თან გავარჯიშოთ თქვენი სხეული. ახლა გავაკეთოთ ზურგის და მხრების ვარჯიში. ვიწყებთ გახურებით და ვცურავთ უკან გამართული ხელებით. ჯაბავშვებო, იგივეს ვაკეთებთ წინ. ახსოვდეთ, ხელები არის გამართული. აი ეს, გადავდივარ შემდეგ ვარჯიშზე. მოვხარეთ იდაყვები, ვაკეთებთ ადრიუ გაშლას. მარცხნივ. უსულოდ გავთ თანანა. და ვიხურებით ქვემოთ. ხელებს ვშლით ბოლომდე. შევიშვენოთ დავფერთოთ ხელები. გავაკეთეთ ბოკლომი და ჩავდივართ მარცხენა ფეხთან შუაში, მარჯვენა ფეხთან გავსწორდით. იგივე მარჯვნიდან მარცხნივ. მარჯვნიდან მარცხნივ. ბოლოჯერ. 1 2 3. გავსწორდით. 1 2 3. გავსწორდით. შევისვენოთ ცოტა. და გავაკეთოთ ნელი მოძრაობა. დავიმალეთ შიგნით. ეს უფრო გაწელვებია, ბავშვებო, ვაკეთებთ ნელა. და გავიზნიქეთ უკან ნელა. ისე. შიგნით. ამოვატრიალეთ ხელისგულები გარეთ. 2. შიგნით. გარეთ. ბოლოჯერ. შიგნით. დავწელეთ ზურგი. გავწელეთ გულკერდი. 2. ისევ გავყვეთ ბოკლომი. ჩავდივართ ქვემოთ, შუაში ამოვდივართ ზემოთ. ქვემოთ, ზემოთ. სწორი გამართული ხელები და ასევე გამართული სწორი ზურგი. ქვემოთ, ზემოთ. ქვემოთ, ზემოთ. ქვემოთ, ზემოთ. დავასვენოთ ცოტა ზურგი. ნელი მოძრაობები. გავაკეთოთ ტალღები. მარჯვნიდან მარცხნივ. მარცხნიდან მარცხნივ. მარცხნიდან მარცხნივ. მე მგონი მხრები დავასვენეთ, ზურგმაც დაისვენა. წარმატებებს გისურვებთ ბავშვებო და დროებით.